ან გამონახათ რომ ამ რთულ პერიოდში და მოახერხა რომ მოვიდა ჩვენთან, იმიტომ რომ მუდმივად წარმოგიდგენთ ახლა ექიმებისთვის ეს სტუმრობა ცოტა რთულია ხოლმე და ნინო, გამარჯობებით. როგორც ყველა ლამაზი ქალი გვალოდინებს ცოტა ჩემი ბრალი არ არის ავირი შეიძლება. გამარჯობა. ნინო, ფანტასტიკური ლამაზები, ჭკვიანები და საინტერესოები. როგორ ხარ შენ თავად? რა ვიცი? კარგად. ამ დაბადებით უნდა თქვა კარგად, იმიტომ რომ სიტყვას აქვს ძალიან დიდი ძალა და ერთხელაც მართლა გახდები თუნდაც და ისე რა და მე მიხვდები რომ თურმე კარგად ყოფილხარ აქამდე. ჩემ მეგობრებს სულ სხვათა შორის ვეუბნები ხოლმე, რამე თუ გაწუხებთ ხარ რა რა ავათხარ ან თავი გტკივა ან რაღაც გტკივა. როგორ ხარ რომ კითხავენ უპასუხე კარგად და მე თქვი რომ რაღაც ცოტა გავცივდი ან რამე მტკივა, თუმცა მე თვითონ კარგად ვარ და სანამ ცოცხლები ვარ თუნდა ვთქვათ რომ კარგად ვარ. კარგად ვართ. ნინო, მზად ხარ გადავიდეთ ჩვენს რუბრიკაზე 13 კითხვა. შენ ვინ შეგეწინააღმდეგება ჩემ მოეკო მზად ვარ გენები. და პირველი კითხვა, რომლითაც სტანდარტულად უკვე რახანია ვიწყებთ ამ რუბრიკას და ახასიათე შენი თავი ერთი სიტყვით ჰეშტეგით. და ვნახოთ როგორ დაახასიათა ნინო ნადირაძემ თავის თავი ერთი სიტყვით ჰეშტეგით. უშიშარი, უშიშარი. უშიშარი. კი. აუზა. ხო, შეიძლება ვფიქრობდი რომ იქნებოდი აი შრომის მოყარე, დაუზარელი, ეს ეგრეთ წოდებული ვარ. ეს ყველაფერი ეგ არის იძულებითი ჩემი მდგომარეობა, უბრალოდ ესე მიმაჩვიეს ბავშვები და რომ უნდა ვიშრომო და ვიმუშაო, თორე ისე ძალიან ზარმაცი ვარ. ამჯერა მაინც უშიშარი რაში გამოიხატება? საერთოდ ძალიან იშვიათად ვუფრთხი რამე წინააღმდეგობა იქნება, ხაც რაც უფრო მეტია საფრთხე, უფრო მიზიდავს ის საქმე რომ გავაკეთო და შეში შეგზნება საერთოდ არ გამაჩნია. და შეიძლება სისულელესაც ნიშნავს ხანდახან, მაგრამ რისკზე ყოველთვის მიდიხარ. რისკის არ დავიწყებ. არა, რისკდასასთან როგორ? რისკი ჩემთვის ყოველთვის შეფასებულია ხოლმე. მე შემიძლია უშიშარი ვიყო იმ საკითხებში, რაც მხოლოდ მე მეხება. ის რაც სხვას ეხება, იქ რისკს ყოველთვის წონი რომ არ დავაზიანო ჩემი უშიშრობით. ეს შეიძლება შენი პროფესიიდანაც გამომდინარე არის ასე, როდესაც ექიმი ხარ, თან კარდიოლოგი, გულის ექიმი, იქ ვერ გარისკავ ალბათ, იმის როდესაც ადამიანის სიცოცხლე რისკი არის საჭიროა, მაგრამ ეს რისკი ყოველთვის უნდა ქონდეს გადაზღვეული, ბრმა რისკი ყოველთვის დიდი სისულელის ნიშანია. მოკლედ ნინო ნადირაძე კუზანოვა, ხო შეიძლება ეს მეორე გვარათაც უშიშარი და ლუკი, რომელიც ყველაზე ძალიან მოგეწონა. ვიცი რომ ყოველთვის მოგწონს საკუთარი ლუკები. საერთოდ სახლიდან სანამ გამოვალ, თუ მე იმ ლუკსში თავს არ გძნობ კომფორტულად და არ მომწონს, ფეხს არ გავდგამ სახლიდან, იმიტომ რომ მინდღეს საქმეს ვერ გავაკეთებ. ასე აისახება უშუალოდ პროდუქტიულობა და ესე რომ არ აისახებოდეს, არც ვიზრუნებდი ყოველდღიურ ჩემს ლუქებზე. ასე და დიდი ხანი აწყობ ხოლმე ამ ლუქებს, აი სარკესთან რამდენი ხანი აწყობ? არანაირად, მე 15 წუთი მჭირდება დილით რომ ვიყო მზად. ანუ ზუზუნი არის 15 წუთიანი? 15 წუთიანი თავიდან ბოლომდე ჩემს თავში უკვე ვიცი რა მინდა, როგორ ხასიათზე ვარ იმ დღეს, ამიტომ მე წინა დღეს არასოდეს არ ვიცი ხვალ რა ხასიათზე გავიღვიძებ და რას ჩავიცვამ. კი. აი რაღაცა განსაკუთრებული, ვთქვათ, საღამოებისთვისო წინასწარ იმზადებიან, ამ შემთხვევაშიც არ არის პრობლემა. აბსოლუტურად შემილია ბოლო მომენტში გადავიფიქრო. არ ქონია იქ შენ თვითონ ეს რომ გონია რომ რაღაცა გიხდება, კარგად ხარ და იმ დღეს საერთოდ არ მოგეწონება შენ თავი და ფიქრობდი რომ აი წინა დღეს კიტრივით რატომ მოწონდა ამ ტანსაცმელში თავი. და ცუდხასიათზე როცა იღვიძებ, ماشي როგორიც ვამ ხოლმე. როგორც შენ ლუქებს უყურებ, სულ კარხასიათზე იღვიძებ, სუპერატი ხარო. როდესაც ვარ კარხასიათზე, არაფერი არ მადარდებს. არანაირი პრობლემა არ მაქვს იმ დღეს გადასაჭრელი, არც საბძოლი მაქვს და არაფერი. აი ამ დროს ვარ ყველაზე მოშვებული, ყველაზე ჩაუცმელ და უხურავი, იმიტომ რომ მინდა რომ საერთოდ ჩემი ყურადღება არაფერზე გამახვილო. როცა თავი ფოტოები განსაკუთრებულად ფერაშია ჯერ საუკეთესო. მისი მაყურებლები, ასე ვთქვათ, უნდა მიხვდეთ რომ დღეს ნინოს აქვს დაძაბული დღე 500-ზე გაიყვეთ. მე ყველა დღე დაძაბული მაქვს, ძირითადად დაუძაბავი ისეთი ცოტაა რომ იცი რა, ეხა ჩვენ თვალყურს ვადევნებთ, აი ბევრი ფოტო გავიდა ჩვენს ეკრანზე, ყველგან რაღაცა განსაკუთრებული ხარ, გამორჩეული ხარ და თუ ყავს სტილის სიმბოლო, აი ვინც მოგწონს, ვისი ცხოვრებითაც ხარ აღფრთოვანებული ან თუნდაც აი სტილით? არა.
მე ვთვლი რომ ყველა ცხოვრება ღირსია იმისთვის რომ ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებით აღფრთოვანდე თუ ჩაუხმავდები მის ცხოვრებას იმიტომ რომ რაღაცა კონკრეტული ვიღაც ამოჩემებები არასოდეს არ გამაჩნია და პირიქით შეიძლება ისეთი ადამიანისგან წამოვიდეს ინსპირაცია მომეწონოს მისი კონკრეტული გადაწყვეტილება იმ წუთში რომელიც საერთოდ არ არის თქვა სტილის აიქონ ხო და ხატება და პირიქით მე ხასიათიც ესეთი მაქვს არ მიყვარს წამხედურობა არ მიყვარს ვიღაცაზე მიბაძვა არ მიყვარს ხვისკანში ყოფნა ჩემი ხასიათი უნდა ჩანდეს ჩემ ტანსაცმელში ჩემი სურვილები ჩემი განცდა და ვერაფრით ვერ იქნება კლიშეს ხვისი გემოვნება ჩემი გემოვნების ჩამოსაყალიბებლად შეიძლება კონკრეტულად განკენებულად რაღაცა მომეწონოს მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ის ჩემია მე უნდა ჩავიცვან რაღაც ესეთი გასაგებია. იცი რა, მე ვფიქრობ, რომ ხშირად ადამიანები ვიღაცას თვითონ ამსგავსებენ თავის თავს. შენ კეტრინ დენევს არავის არ უთქვამს, რომ თქვა აი ახალგაზრდობაში, მის ახალგაზრდობაში შენ ახალგაზრდა. კი, განსაკუთრებით ესე და კი, უთქვამთ. და ეს ასიამოვნო კატინაურია? ჩემთვის გარეგნულ კომპონენტში რაღაც ხუმრობაში ვატარებ, ხა სადმე სად კეტრინ დენიოვი მაქამდე ძალიან ძალიან ბევრი მიკლია, მაგრამ მისი როგორც პიროვნების და მის მიერ შესრულებული როლების ხასიათების იდენტიფიკაცია ჩემთან თუ ხდება, ეს მომწონს, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან მრავალშრეობრივი ღრმა ქალების როლებს ასრულებს და თუ ეს წამოვა ჩემთან ვთქვათ ბმაში თან მიხარია. ძალიან საინტერესო რესპონდენტი ყავს. შემდეგი კითხვა არის, ფიქრობ, ესეთი განსაკუთრებული, რადგან კითხვა არის შემდეგი ფაქტი შენ შესახებ, რომელიც ბევრს გაოცებს, მაგრამ ახლა სარეკლამო ჭრის დროა ჩვენს ეთერში და უკვე რეკლამის შემდეგ გავიგებთ, რა გაგვაოცებს ძალიან ნინო ნადირაძის შესახებ დაგველოდეთ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ზურფასო ტელემაყურებლებო, 13 კითხვის სტუმარია ნინო ნადირაძე, რომელმაც ძალიან საინტერესო პასუხები გაგვცა, ასევე საინტერესო კითხვებზე ნინო დამეთანხმე, თუმცა ერთ-ერთი გამორჩეული კითხვა, რასაც დარწმუნებული ვარ მაყურებელი სულ ელოდება, ეს არის ფაქტი. იცი ძალიან გააოცებ შენს ერთგულ მაყურებელს. ეს დამალული არაფერი არ მაქვს, მაგრამ შეიძლება ბევრმა არ იცოს, რომ ძალიან ზარმაციია. ოფეს არ გჯერა. Ну იძულებითად ვარ მშრომელი. აბა როგორ ესტრება ეს ყველაფერი, რაც ესტრება? არა, ეს უკვე მიჩვეული ვარ ბავშვობიდან, ჩემში ეს პროგრამაა დაყენებული, თორე ჩემი დიდი სიამოვნებით ყველაზე უფრო მიყვარს, აი წამოვწო დივანზე და უყურო ფილმებს. ეს ასე ყველა ადამიანს უყვარს, არა მგონია რომელიმე საქმს ხდომ ქალბატონთაგანს არ უყვარდეს დივანზე წამოწოლა და ფილმების ყურება, მაგრამ რამდენი ხანი შეიძლება აი ამ ყველაფერს გადაბულოთ? არ მქონია, არ მიცდია და ეგება შევძლო და მე ვებრძვი რომ არ ხარ ნინო შენ ზარმაც. მე მგონი უბრალოდ დაღლილი ხარ, იმიტომ რომ ну ასეთი თქო სამუშაო რაც შენ გაქვს, ამას გარდა ტელევიზია კიდე ცალკე ძალიან დიდ ძალისხმევას მოითხოვს. ახლა საგრიმეოში წუწუნებ და კიდე სადღაც მივდივართ გადაღებაზე, არ შემიძლიაო და ეს ყველაფერი გღლის მითუმეტეს ოჯახი, შვილი. იახ, ეს შვილი რაც გამიშთა რეალურად ფიქრობ უკვე პენსიაზე გასვლაზე. იმიტომ რომ მინდა მთელი ჩემი დრო დავუთმო მას. რა გავაკეთო? ესე მოხდა ჩემ ცხოვრებაში ახალი მამაკაცი გამოჩნდა, რომელიც მინდა ვანაცვალო ყველას და ყველაფერს. ოჯახის ხო მამაკაცებს? რა გავიწყე ყველაფერი, ხო? კი, აბსოლუტურად. ეს არ ვიცი მე. მერთო არ ვილაპარაკებს, არ გავთვალო. თვალისაც გჯერა? აი გუგაც კი წუხს, რომ რა არისო, რაც ეს ბავშვი გაჩდაო, შენო მეო გადამდეო გვერდზე. ნივთივითო და აღარ მაქვსო სათანადო ყურადღება. ეს კაცები რა უცნაურებია, პატარა ბავშვები ვთარიან მთელი ცხოვრება. ეჭვიანო შვილიშვილზე. ასეთ გინახავს, ახ ქალი ხო მაგას არ იზამს. კაცები რას ვიზამთ? გაგებით მოვეკიდოთ მამაკაცების ბავშვობის პირველ 50 წელს და ბავშვობის მეორე 50 წელი მე მგონი ცოტა უფრო ისე იოლად მიდის. ძალიან კარგი რჩევა მოგცა ნინო ნადირაძე, მე გაგებით უნდა მოვაკიდოთ მამაკაცების ჭრაც 50 წელს. ცალკე დავდოთ ჩვენი გადაცემის. და შენ თუ მიგიღია რა იმე განსაკუთრებული რჩევა, რომელიც თქვა შენ ცხოვრებას თან გასდევს და რომელიც უ გახსოვს? კი, мама ჩემის რომ მე უნდა მქონდეს მხოლოდ საკუთარი თავის იმედი. ასეც არის? კი. ყოველთვის მარტო ჩემი თავის იმედი მაქვს.
და როდესაც გჭირდება დახმარება, ყველა ადამიანს სჭირდება რაღაც დახმარება, თუ ერთ ჩიდგომა, როცა მარტო ვერ უკლავდება პრობლემას, მაშინ ვის მიმართავ? როდესაც მაქვს პრობლემა, მიყვარს ეს პრობლემა, ანუ პირადად მე რაც მეხება, იმ პრობლემებზე ვისაუბროთ, ხო, ის სამსახურებრივი და ასე შემდეგ, ეს სხვა თემა, რომელიც გუნდურ სხვანაირ მუშაობას მოითხოვს, თუმცა იმ შემთხვევაშიც გადაწყვეტილება თუ რაღაც მძიმე სიტუაცია, ვცდილობ რომ ჩავიკეტო, კი მოვისმენ სხვების აზრებს, მაგრამ დამოკიდებლად მიიღო. ის მისაღებად მაინც ჭირდება მარტოობა. როდესაც ცუდად ვარ, ამ დროს განსაკუთრებით არ მიყვარს არავის ზარის შეწუხება და ასე შემდეგ საერთოდ ვიკეტები და როდესაც გაივლის ყველაფერი და კარგად ვარ და ყველაფერმა ჩაიარა, შემდეგ იუმორის დონეზე შეიძლება მოუყვე აი ეს რა გადავიტანე. ანუ საყრდენი არ ყავს არავინ, შეიძლება გუთარეს გადა. შემდეგ მეტი რას უნდა დავეყრდნო ნახე რა. მე რა რო სვანი არ ვარ, ჩვენ ნაკლები ბეჭები. არა და შეხედავ სიფრიფანა ქერა, თხელი სულ გაპრაჭული, ანუ უშიშარი თავის საყრდენი, სხვების საყრდენი და მეომარი მე. არა, განა ისო არ მყავს დასაყრდენი. შეთითონ არ მინდა. არ მინდა. როდესაც მივხვდები რომ დამჭირდა სხვის სხვაზე დაყნობა, არც მაგას მოვერიდები, მაგრამ შეიძლება ვერც უკვე ჩვევაში იმდენად არ მაქვს რომ არ ვაცლი სხვას, მე უცებ ვახდენ ხოლმე პრობლემის ლოკალიზაციას, ხანძრის ჩაქრობას და როდესაც უკვე სხვას ელოდები, უკვე ეს დროში იწელება და შეიძლება გაგექცეს პრობლემა ხელიდან. ნინო, ის რაც 10 წლის წინ არ იცოდი. აი მე 10 წლის წინ რა არ ვიცოდი. აი სწავლა ბოლო 10 წლის განმავლობაში ნინო ნადირაძემ ტუკ-ტუკ 10 წლის წინ არ ვიცოდი, ახლა მივხვდი რომ საერთოდ დღეს უფრო მეტი რაღაც არ ვიცი. ეს ასეა. აი ბოლო წლების განმავლობაში რაიმე უნარ ჩვევა, რაიმე არ ვიცი, რაიმე ახალი არ გისწავლია, რამის არ. მე რომ მკითხო ბოლო 10 წლის განმავლობაში, მე მგონი ყველაფერი ხა ვისწავლე. აი რაც უფრო დრო გადის, უფრო ხვდები რომ უფრო მეტი მაქვს ასწავლი და უფრო მეტი რამ არ ვიცი, ვიდრე ვიცი. აჰა და რა ვისწავლე? მგონი ვინც ესე არ ფიქრობს, პირი, ანუ ვისაც გონია რომ უკვე ყველაფერი ისწავლა და ახლა რაღა უნდა ისწავლოს, მე მგონი ეს უფრო კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ხო პიროვნებას. რა ვისწავლე 10 წლის წინ? რაც არ ვიცოდი. მოთმინება ალბათ, რა ვიცი. უფრო მეტი მოთმინება? მოთმინება, სავარაუდოდ. ეს პირა ცხოვრებაში, ოჯახში, კარიერაში, სამსახურში თუ რა ნაწილს ეხება უფრო? ყველაფერში მოთმინება, მოთმინება და გაგება, მეტი გაგებით თქვათ, ეკიდები თუნდაც შენს ოჯახის წევრებს, თანამშრომლებს. უფრო ესეთი გავხდი, დამთმობი, უფრო ასაკმა მოიტანა, კი 10 წლის წინ ბევრად უფრო ხისტი ვიყავი და დაუნდობელი, დღეს ბევრად უფრო კეთილი და ესეთი ვარ, თბილი. მე შეხედავს ჩემს ვიტყვი, ხო შეიძლება გამოცდილება მოიტანა უფრო მეტად, შეიძლება ასაკმა, იმიტომ რომ ხისტობა ხშირ შემთხვევაში არაფრის მომცემერ და ისევ ჩვენ თვითონ ვიჭამთ. ხო, ასაკი გამოცდილება, რა თქმა უნდა. ზოგს ემატება ასაკი და გამოცდილება. მე ხა ცალკეულ ინდივიდებზე არ არის საუბარი. არ გავмахვიდეთ ჭკვიან ხალხზე ვისაუბრო და ჭკვიანები აუმეტესობა, ესე რო არ იყოს, კაცობრიობა არ იქნებოდა ამდენი საუკუნე და 1000 წლეული, ხო? ალბათ უფრო მეტი წილი ჭკვიანებზე მოდის. და ამასობაში არ მე ფარული ნიჭი თუ გაქვს? რაც არ ვიცი. ფარული და დაფარული არაფერი არ მაქვს. ნიჭი ქონდა ვან გოგს, ჩვენ რა ნიჭი გვაქვს, რა ვიცი და მაგრამ თურმე მხატრობაც შენთან ახლოს არის და გინდოდა. კი, კარგად ხატავდი. რომ არასაბჭოთა კავშირის ძიმე პერიოდი. კარგად ხატავდი და რაუცნაურია ბაკოს პორტრეტის ხატვა დავიწყე და არასოდეს არ დავამთავრე და მეთქი იქნები ჩემთან მანამდე სანამ ეს პორტრეტი არ დამთავრდება თქო ყოველ დღე მეხვეწება გეხვეწები დაამთავრე რომ გავწავიდე და დღეს საჭერილი ყავთ ამ ნახატით ხო საკვები რომელზეც უკაცრავად მანამდე სხვა კითხვა რომანტიკოსი თუ რეალისტი რეალისტურად რომანტიული, როგორ გითხრამ ბავშვი? კი. ხო, რეალისტურად რომანტიული ძალიან. რომანტიული ხარ, ანარჩება სრულიად დაცლილი იყო რომანტიკისგან, ეს ადამიანური ნიჭია, ხო? ცოტა რომანტიკა ხარ, გადაჭარბებული არაფერი ვარგა. თუმცა შურს ძალიან რომანტიკული ადამიანების, რომ ძალიან დიდი დოზით შეუძლიათ გზნობების გამოფრქვევა, გამოხატვა. მე ალბათ ისე პროფესიის გამო ნაკლებად ეს გავხდი, ჩემი ემოციების დაჭერა უფრო მახასიათებს და
რაღაცნაირად ჩაკვდა კიდევა ჩემთვის, ჩემში ეს რაღაც ზედმეტი. ანუ აღარ გამოხატავ საყვარელი მეუღლის მიმართ ემოციებს. არა, საყვარელ მეუღლესთან რას გამოვხატავ? არა, შეგეძლებს ისეთ ცირკებს არ უწყობ ხოლმე რაღაც აი განსაკუთრებული დღეები არ გაქვთ? ეხა მაგას რას ვიტყოდი? ჩვენ ამდენი წელი ერთად ალბათ იმიტომ გავატარეთ, რომ ყოველ დღე რაღაცა განსაკუთრებულ ან სულს ან კაკს ერთმანეს ვუწყობთ და ხან ეს ძალიან დიდი სკანდალია და ხან პირიქით ძალიან ტკბილი და თბილი შერიგება და გუგა მაგ კუთხით უფრო რომანტიულია და უფრო მეტად მანევრირებს ხოლმე სიურპრიზებით და სკანდალებიდან როგორ გამოდიხართ ხოლმე? სიტკბოზე როგორ ხდება? ხანდრის ჩაკრობა შემიძლია. აი როგორ სხვა არხზე გადართავ, ხო იცი? აი წამებში არ ხდება არც საქმის გარჩევა, ან რა თქვი, თქვა. აი დავამხობთ ერთმანეთს თავზე და მეორე წამს ვიცით, რომ მაინც ხო შევრიგდები და დროს აღარ ვკარგავთ ამ ხაბუტვაში, არასოდეს და იმ წუთში ვითომც არაფერი არ მომხდარა. ესეც ერთგვარი რჩევა, მე მგონი და მიბაძონ წყვილება, როცა იცით, რომ მაინც შევრიგდებით, აღარ უნდა ამდენი გარჩევა, იმიტომ რომ მაინც ადამიანი ამ დროს ისტრესება და დრო რატო უნდა დაკარგო გაბუტვაში? და ნერვებით, რა თქმა უნდა, რა ახალი თქვა? როდესაც 7 წელი ჩვენ ცხოვრობთ ერთ დიდ ოჯახად, დედამთილთან, მამამთილთან ერთად და როდესაც თავიდან არიცოდნენ ეს ჩვენი ხასიათები, დავახოცავდით მე და გოგა ერთმანეთს, ესენი წნევებით გადავარდნილი გონიათ, რომ ძო დაიღშალა ოჯახი და ჩვენ ხუწუჩ ჯიკ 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 ბოლოს ივამ თქვენი დედა მათი რაღაცას აღარ მინერვიულებო. ჩვენ ვაქო დავიხოცები და ესენი მერე გუგულებივით. მე მგონი რაღაც ამ საუბარში ძალიან კარგი რჩევები მოგცა მამაკაცთან ურთიერთობისთვის და თქვა იდეალური ოჯახისთვის, რომ 50 წლამდე ასეთი, 50 შემდეგ ისეთი. აი რას იზამს ხანაი ვერიზა, ვერ გადააგდო მოიქცეთ. ხუბის დროს რაღაც ტემპერატურაზე რო აწევ, მე აი ეს პლატო აღარ უნდა გააკეთო პიგზე რო ახვალ, ეს აღარ უნდა გაახანძრო, სწრაფად უნდა ჩამოქვიდე და აცალო ადამიანს აზზე მოსვლა, თორე ახლა თუ გატოვე სულ აი ამ პიგში დაიღლება. ვერ უძლებენ კაცები, ქალებივით არ არიან, ჩვენ ხო სულ ვუძლებთ აი რაღაცა სადღაც ამიკითხა კაცეუბნე კაცისთვის რჩევაა, რომ თუ 15 წუთში თქვენ ჩხუბს ვერ მოიგებთ, ჯობია არ დაიწყოთ, იმიტომ 15 წუთშიო თქვენო დაიღლებითო და ქალი არ დაიღლება, მაშინ ხდება ბოლომდე. ბოლომდეო და ამიტომ საერთოდ ნუ დაიწყებთ ქალთან ჩხუბს. ჩემ ერთ მეგობარს უნდა ვაყურებინო დღეს, თუ ახლა სამსახურშია და ვერ გიცხერს ჩდაუტყვანელი გადაცემა. საერთოდ კაცებმა უნდა გაიგონ, რომ ქალები გოგონა ისეთ მართ მართლები და ქალებმაც უნდა გავიგოს, რომ ჩვენ ყოველთვის ვართ მართლები და არ არის ყოველ წამს ამის მტკიცება, რომ თქვენ მართლები ები ხართ, რაღაცები ჩუმად გაატარეთ. გაიხარო ბავშვებმა გული. რამდენი წელი იყო ერთად ხართ ამ იდეამდე და ამ აზრამდე? რამდენი წელს თავზე მოხდა? 28 წელი გახდება მალე, კი. მეც მისული ვარ შეთაშორის. ოხ, მარიკა, მოდი ჩვენთან, მოდი, მოდი. ძალიან საინტერესო საუბრები გაიმბა. კი. აი, ესეთი ცოტა ფსიქოლოგიური კარდიოლოგისგან. და ამასობაში რა არის? კიდევ ერთი ახალი ისე, რომ რაღაცას რო ისევს ვიტყვი, ან ისიტყვის რაღაცას, რომ აი უნდა დაიწყოს ჩხუბი და რო აღარ გინდა, უკვე მიხვდები, რომ ახლა აღარ არის უკვე ეს კინო. რატომ ისერიოზულებ და აი ამ მისამუცებ იმას უწევას ისიც. რატომ ძაბავ? რატომ იძაბე? რატომ ისერიოზულებ და იქ თავდება ხოლმე გვეცინება ორივე. მე როგორ გადადის იუმორში? იმედი მაქვს ვინმეს გამოადგება, მარიკა ძალიან აღგინებული. მე და ეტო ბიჭებს აქ რაღაცა. კი. სიახლე. და ამასობაში საყვები, რომელზეც ვერასოდს ამბობ უარს, აი ესე გამოწყობილი, გამოპრანჭული, რას ჭამ ხოლმე? გემრიელა. აი ძალიან გემრიელა და მაგის აღმზრდა. აი ხაც კი წარმოვიდგა უკვე სცენა. ეს არის ხინკალი. მე თუ მკითხავ, აი მოდელი რო იყოს, ხინკალი იქნებოდა რაღაცა ნაუმი კემპელი ან რაღაცა. არ არსებობს ფოტოს რო დავინახავ, როდესაც შევდივარ სოციალურში ნაუმი კემპელის გარდა ყველაფერი. აი თუნდაც აი ეს ხარშვის ეს ამოღების, სადაც კი ფილმში ხინკალი მოხარშულა, ყველაფერი მახსოვს რაღაც ძველ ქართულ ფილმში. თავად არაკეთებ ხინკალს. მე ძალიან იმერელი ვარ და ვფიქრობ, რომ ხინკალი არის აბსოლუტურად არაიმერლების საქმე და არ უნდა მიაყენო ხინკალს შეურაცხყოფა. და კარგად გამოძრა სიტუაციიდან. მე ძალიან ბევრი სხვა საკვების გაკეთება ვიცი და ესთან იცი როგორია, ისე მიყვარს, რომ არ მინდა ამ პროცესში რაღაცას დიცუფრებს რა საჭმეს რომ გავაკეთებ ხოლმე, ისე ვიღლები რომ მე ჩემს გაკეთებული შეიძლება აღარ შევჭამო. რას აკეთებ ხოლმე დიცუფრებზე შენი? ყველაფერს. ყველაზე კარგი რა, იმიტომ რომ ხაჭაპური დედა ჩემის თემა და რომ ვეუბნები რომ შენი ნაირი ხაჭაპური მასწავლე, მე ამდენი წელია ვაკეთებ და დღემდე არ ვიცი და შენ ხარ და გამიკეთე
კეთებს ხოლმე და მიგზავნის და დანარჩენი ყველაფერი აბსოლუტურად ჩემ მე მიყვარს კეთება. მაგრამ აი ეს ხინკალი, ეს არის ჩემთვის რაღაც შეურყნელი, ეს უნდა გააკეთოს იმ ხაფარში. სიყვარულით ლაპარაკობ. ვისი საქმეც არის? ეფერება, სიტყვებით ეფერება. და განსაკუთრებით აი მშიერი როზი ხარ სამსახურში, რომ შამოსკროლავ ტელეფონს და რაღაც აი თუხთუხა ხინკალი რა მომდის და ჩვენთან ყველას აი მქონი მეკეთება. და ამასობაში ხინკლის მოყვარო უშიშარ და ესე ძლიერი ქალბატონს თუ აქვს რაიმე ფობია? კი. ფობია ხა ცოცხალი ორგანიზმების მიმართ არა, მაგრამ აი აი ამ ყოველთვის ხალხო ისეთ პასუხს გაგცემთ, ახლა რომ მართლა ცუდად გახდებით. აი მეტრებს ინდი ხოლმე არა. ეგ უკვე ძალიან მოდურია მარიკა. აი ძეში ნაღები რო შემყვეს, აი ეს ბავშვობაში ერთხელ რო ჩამყვადა ამომატრიალა დანახვაც არ შემიძლია ფოტო რატო გამიხედო ეკრანის კიდე. აი ეს და მე რა თქვა, აი ბავშვობაში რომ დამისხამდა ეს რძე უნდა და მე მოყვება და ის ნაღები ერთი მის ხალიც რომ ენაზე მომყვეს, აი წარმოდგენა იმზარავს და მე ვიცი ხალხი რომ ამათ პირდ მაწონს ხდიან და ჭამენ და რძესაც ხდიან და მიირთმევენ და ეს ჩემთვის არის წარმოუდგენელი. ასეთი ფობია აქვს ამ უშიშარ ქალბატონს და ყველაზე ექსტრემალური რა ამ დროს აი შენ ეს უშიშარი ცხოვრების ფონზე რა ჩაგიდენია? აი რა შენ არ ჩაგიდენია? გაჯობეო მე 19-ში გაჯობეოდა. ფიქრობდი ხე ექსტრემში რაში უნდა მაჯობოს მე და გავთხო. ხო გაჯობეო შენ მე. რომ მართლა ძალიან დიდი ექსტრემია, როდესაც შენთვის ლაღად დაიარები და აბსოლუტურად სხვა ადამიანთან იწყებ თანაცხოვრებას. ექსტრემია რა უბედურება. თუმცა გაგიმართლა მაინც ისეთი ადამიანი ყავს გვერდით, რომ ეს ექსტრემი რაღაცა უფრო რაღაცა შასიამოვნო გახდა. თუმცა არ არსებობს ექსტრემალურ სპორტით იმიტომ არიან დაკავებული, რომ საშიშროებასთან და ხიფათან ერთად დიდი ადრენალინი მოდის, სეროტონინი და უფრო დიდი დრაივია, ხო? და ჩემთვის ეს თავისუფლების შეკვეცა იყო ყველაზე დიდი ექსტრემი და ვიღაცა მიხრა კიდე მე მგონი ლელამებურიშულმა გავთხოვდიო და არის ეს ეგ ადამიანებისთვის ეს სგვარი ექსტრემი. მე მერე გეტყვით ეგ როცა იქნება. არა, იმიტომ რომ როდესაც ვიყავი ასე ვთქვათ გათხოვებამდე, ასე მეგონა რომ მე არასოდეს არ გავთხოვდებოდი, არასოდეს არ მეყოლებოდა შვილები, ეს იმდენად ჩემ ტიპაში. ნუ რამხელა იყავით როცა შექმენით ოჯახი? 20 წლის. ანუ ძალიან პატარა. აი 20 წლამდე ამ დროს ჯერ არ გეგონებოდა თავზე. 18 წლისას ჯერ კიდევ ეგონა, ძალიან ადრე დაიწყე ეგ ფიქრები და მე როდესაც 20 წლის გავთხოვდი მაშინ მე-11 კლასში ყველა გათხოვილი იყო ხოლმე და მე კარგად დამწიფებული ვიყავ, ეს ამ გამოვიდა. და ბოლო ფოტო ტელეფონში რაც ძალიან ლოგიკურია ნინოსგან, ნახოთ ახლა ბოლო ფოტო რა ქონა მე სამსახურში. ვიპარავ ხოლმე ასე ვთქვა ტელეფონს, რომ დღეს დილასაც იქნებ რა მოასწრო ჩემმა რესპონდენტმა და აი გასაშიფრი კარდიოგრამა მოუწესო. კარდიოგრამა. ასეთი მრავლად მაქვს საერთოდ დიდი სელფების გადახებით არ ვარ ხოლმე დაკავებული. სულ ვფიქრობ ხოლმე რომ ხანდახან ძალიან იშვიათად ვიღებ რაშია ინტერესებს ადამიანებს ჩემი სელფი და ამიტომ მოგვიჩენ თავს სარკეში ისედაც მოყურებ და ძირითადად სულ ესეთი საქმიანი ფოტოები მაქვს და როდესაც გახსნით ჩემ ტელეფონს ძალიან დიდი მოცულობით არის ხოლმე კარდიოგრამები რომლის გაშიფრა უნდა მივაწო და უცებ. ეს ტექნოლოგიები ფოთოში ძალიან კარგია, რომ დრო არ იკარგება. კი, ნამდვილად. ნინო, ძალიან დიდი მადლობა, ფიქრობ საინტერესო საუბარი გამოგვიდა. სასარგებლო. ისეთი ფსიქოლოგიური რამეში დაგეხმარეთ ახალავე. დიდი მადლობა ნინოს დავემშვიდობები და ახლა ჩემი